Махсус саксофон ის ეს ეთი ხმა რომელიც აი გამჭრა შუაზე შეიძლება ესე თქოს და ძალიან დიდი სურვილი მომინდა ნუ რა თქმა უნდა პირველ რიგში დისკი შევიძინე ეს იყო ზუტ სიმსი და ნაწარმოები იყო if i am lucky ან ძალიან დიდი სურვილი გამოჩნდა ამ ნაწარმოების დაკვრის რა ну музыкалоში ჩაობა და ცეთები პროფესიით სტომატოლოგი იყავი და რაღაც ჰობის დონეზე მქონდა ესე პარალელურად რა მაგრამ მე ისე მოხდა რომ ეს ჰობი და პროფესია გაერთიანდა ну მე ხა ძალიან მონდომებული ვიყავი და რაღაც ძალიან მალე ავითვისე მაგრამ მანდარი ნიუანსები თვითონ არის გერის მომენტი საპირის აპარატი რომელიც შეიძლება ინსტრუმენტს დაეუფლო აპლიკატურა ისწავლო რაღაც იგივე ჩაბერვის მომენტი რაღაცა ნოტების კითხვა მაგრამ ეს გერის მომენტი როგორც საქსაფონის ეტყობა ეგრევე რომ ეს დამწყებია ეს кайხანია უკრავს საქსაფონზე დაკვრისას პირველ რიგში მუშავდება ეს არის პირველი კარკვეთილი როცა მოსწავლეები ასრულებენ მედია პირის აპარატი თუ პირის აპარატს ვერ დაიმუშავებ ფიზიკურად ვერ დაუკრავ ინსტრუმენტს დიაპაზონი ანუ ოფიციალურად თვითონ აქ დაახლოებით 2 ოქტავა ნახევარი. მაგრამ ძალიან ბევრი უკრავს მესამე ოქტავაშიც, მეოთხე ოქტავაშიც, ეს არის პრაქტიკის წყების ამბავი. აქვს ძირითადი 6 სათითე. 3-ით პოზიცია არის, აი ესეთი. ესე გედა დო, ნეკატიტით, მე რე რე, მი, ფა, სოლ, ლა, სი. და დო ძალიან რთული ინსტრუმენტია თვითონ როგორც ინსტრუმენტი რთულია მასე შესწავლა დაკვრა და ასე შემდეგ თავისი სირთულეები აქვს თავისი სიადულეები აქვს და აი აბან მომხიბლავს სწორედ რომ რაღაცასთან ისეთთან ხონდა საქმე რომ მომიხდა შეჭიდება რაღაც რაღაცებზე უარი თქვა რაღაც რაღაცებზე ანუ ცხოვრებისეულად ძალიან ბევრი რაღაცაზე უარი უნდა თქვა და გადადო თუ კიდე რომ ინსტრუმენტი შეისწავლო და და უკრა და თავი გზურ კომფორტულად